მოგესალმებით, დია ჯიზე. ჟურნალისტი ინგა გრიგოლიათევა პირველის დირექტორის პოსტოვებს. ამის შესახებ მან პოსტი საკუთარ ფეისბუქზე გამოაქვეყნა. გრიგოლია წერს, რომ ბოლო პერიოდში მისი საქმიანი და ოჯახური ინტერესები ერთმანეთს შეეჯახა და ბევრ ადამიანს აწყენინა მწვავე რეპორტაჟების გაკეთების გამო, რადგან ტელევიზიაში გასული მასალები მათ სამსახურსაც ეხებოდა. Сагамо მშვიდობისა მეგობრებო. Статусზე, რომელსაც დავწერ, არასდროს აღარ გავაკეთებ დამატებით კომენტარს. Დავწერ და შევეცდები აქვე ახსნა და აქვე დავასრულო ამ თემაზე საუბარი. Тебе პირველის დირექტორი ვარ, არასოდეს არც ერთ რეპორტაჟში, არც ერთ გადაცემაში არ ჩავრეულვარ და სულ ვიამაყებ იმით, რომ ყველაზე დიდი ბედნიერება, რასაც ჩემი ტელევიზია მაძლევს, ესაა თავისუფლება და ზუსტად ვიცი, რომ ეს თავისუფლება იქნება მუდამ. Тебе პირველის მთავარი ღირებულება. Ბევრი წელი გამიჯნული მქონდა ჩემი საქმიანი და ოჯახური ან სამეგობროს ინტერესები და წარმატებითაც გამომდიოდა. Ასეც ვაპირებ გაგრძელებას. Ბოლო პერიოდში ჩემი საქმიანი და ჩემი ოჯახური ინტერესები შეეჯახა ერთმანეთს. Იმის გამო, რომ ჩემთვის ყველაზე ფასეულია ჟურნალისტის თავისუფლება, როგორც დირექტორს არასოდეს მიცდია ჩემი ოჯახური ინტერესების გამო რამე თემა დამებლოკა ან გამელაითებინა, სხვათა შორის არც ჩემს გადაცემაში. Ვაწყენინე უამრავ ადამიანს, იმიტომ რომ არ ჩავერიე და არც არასდროს ჩავერევი. მწვავე რეპორტაჟების გაკეთებასა და გაშვებაში ვაწყენინე უამრავ მეგობარს და ახლობელს, რადგან მართლა მჯერა, რომ როცა ჟურნალისტი ხარ, არასოდეს არავის ინტერესებით არ უნდა დაგეგმო გადაცემა ან რეპორტაჟი, მაგრამ ამ ბოლო დროს ვაწყენინე და ლამის დავკარგე ჩემი ოჯახის წევრები. ტელევიზიაში გადიოდა რეპორტაჟები, რომელიც პირდაპირ მათ სამსახურს ეხებოდა. Ისინი თვლიდნენ, რომ არ იყო სწორი, რასაც ვაშუქებდი. Მე ვთვლიდი, რომ სწორი იყო და ახლაც ასე მჯერა. Ოჯახი თუ საქმე, ჩემთვის ორივე ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მიყვარს. Верц ერთს ვერ შეველები, თუმცა აღმოვაჩინე, რომ არ მინდა ჩემი დირექტორობით ტკივილი მივაყენო ჩემთვის ძვირფას ადამიანებს, რომლებსაც ცხადია გაუჭირდებოდათ იმის გაგება, რომ დირექტორი არ ერევა ჟურნალისტების საქმიანობაში. ამიტომ გადავწყვიტე მოვიხსნა ეს პასუხისგებლობა, რომ არ დავაზარალო არც საქმე და არც ოჯახი, რომ როდესმე ჩემი ტელევიზიის ჟურნალისტების თავისუფლებაზე არ მოვახდინო თუნდაც ირიბი გავლენა. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩემ გადაცემაში რაიმეს არ გავაშუქებ, იგივე სიმწავით და ობიექტურობით, როგორც აქამდე მიკეთებია. Агар викнеби директори, маграм викнеби реакციის წამყვანი და ანუნა რუსოს გადაცემის პროდიუსერი. Мадлоба მთელს ტელევიზიას, თევე პირველს, მთელ შემადგენლობას, ვისი დირექტორობაც ჩემთვის საამაყო იყო და ბოდიში ჩემს ოჯახს, ჩემი საქმის გამო, რომ არაერთხელ ვაწყენინე. მეტად აღარ გავშლი ამ თემას, მანერვიულებს და ძალიან მანერვიულებს. Кудеби არ მოაბათ, რადგან სრულიად გულწრფელი ვარ. Როცა ამ სტატუსს წერ, ბატონს ველაპარაკე და ისევ წერ ამ გადაწყვეტილებას. ორშაბათიდან ასმაგი ენერგიით ვიმუშავებ, აქამდე რომ არ მიმუშავია ისე. წერს ინგა გრიგოლია სოციალურ ქსელში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერე და არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ალაიქეთ და გააზიარეთ.